ყურადღება. ლაპარაკობს ევროკავშირი და არ უსმენს თბილისი. ლაპარაკობს ევროკავშირი და არ უსმენს თბილისი. ავადსახსენებელმა კაპიტალისტმა დეპუტატმა მიუხედავად მრავალსაძაგებელი დეპეშებისა, ჩვენს საბჭოთა მთავრობას მაინც ვერ შეასმინა რა. აფერუმ საბჭოთა მთავრობას, რომელმაც ევროპული ინფორმაცია ერთ საბჭოთა ყურში შეუშვა და მეორეში გამოუშვა. გილოცავთ საბჭოთა მოქალაქენო ბიძინა ივანიშვილის 64 წლის საბჭოთა იუბილეს. ამ რამოდენიმე დღის წინ ხომ სწორედ მისი დაბედობები გახდათ. დღეს კი მთელი საბჭოეთი ძველი ბიძინობას საფრთხე. ვაშა მეგობრებო, ვაშა! მინდა კაპიტალისტური სიმღერით მიულოცო ბელას. Ваша birthday to you, ваша birthday to you, ваша birthday dear Belado, ваша birthday to you. დავუბრუნდეთ ინფორმაციებს. ქართველმა მეცნიერებმა გადატრიალება მოახდინეს სრულიად საბჭოთა მეცნიერების მასშტაბით. მათ ერთმანეთს შეაურიეს სხვადასხვა გენეტიკური ელემენტები და მიიღეს სრულიად ახალი მიჩურინის ჯიშის ლაგოდეხის გიგანტური მერი. მიჩურინის მერი ჩვეულებრივ მერზე ხუთჯერ დიდია, რაც იმას ნიშნავს, რომ ლაგოდეხის მერი ლაგოდეხზე დიდიც არის. ცენტრალური კომიტეტის ნათელშენობაში ამ ხანაგი თალაკბაძის გამოსვლა საბჭოთა ჰიმნთან ერთად წარიმართა. ნახეთ როგორ უხდება საქართველოს ცეკას შენობას საბჭოთა ჰიმნი. თალაკბაძის გამომეტყველება, ინაშვილის შემართება, ენძელას სულის სიმაღლე, მდინარაძის სმენა. ეს ხომ ჩვენი მზიურია, აჩვენეთ ეს ხალხი მსოფლიოს და ომი აღარ იქნება. გაზაფხულზე რუსეთის დელეგაცია საქართველოსკენ აიღებს და სოციალისტურ საქართველოს ესტუმრება. ვაშა მეგობრებო, მავზოლეუმში ამაყად მთვლემარე ვლადიმერ ილიას ლენინი რამოდენიმე წუთით ჩვენსკენაც გადმოტრიალდა. საბჭოთა სოციალისტური ნევროზით შეპყრობილი გოგი წულაია ამჯერად ცეცხლის დათებას შეეცადა შუა ქუჩაში. თუმცა საბჭოთა მილიციამ ამის უფლება არ მისცა. გაბრაზებულ გოგი წულაიას კიდევ ერთხელ უმთხუნა ნერვებმა და დიდი სიამოვნებით მოიკითხა ამ გენის დედა და იმ გენის მამა. 5 სანტიმეტრზე აკალო მაგნასტიკი აიგოს, ხო დედამე სუყელას. კომპარტიის ერთ-ერთმა გამორჩეულმა წევრმა ირაკლი შოთაძემ განაცხადა, რომ ის დასრულია და თვითონ წვეთს ყველაფერს. როგორ შეიძლება მსგავსი განცხადებების გაკეთება? ასე ხომ თალაკბაძე და მდინარაძეც მიხვდებიან, რომ ზრდასრულები არიან და რა გამოვართ? ყველა პიონერმა თუ ზრდასრულობა მოინდომა, ვიღა ატარებს წითელ ხელსახვევს, ვიღა გაუძღვება გულანთებულ პიონერთა მარშს და საერთოდ თქვენს ზრდასრულობას საბჭოთა ბელადი წვეთს და არა რაღაც კონკრეტული ციფრები. ზუგდიდის მერიაში გამოჩნდა სოციალისტური კორუფციის გმირი. მან 70 ლიტრიან ნავზის მქონე ავტომობილში 160 ლიტრი ბენზინი ჩაატია. არავინ იცის როგორ, რანაირად, რა ვითარება, რა ოქტანობა, რა კუმშვადობა და საერთოდ რა დედის ხდება ამ სოციალისტურ ქვეყანაში. ოჰო, ეს არ უნდა წამოვწინოდა. როგორც ჩემი საბჭოთა გუმანი მომცნობს, მალე მომაკითხავენ. იმედია ჩემი გარდაუვალი გაქრობა უმტკივნეულოდ შეივლის. მაშას ერთი წუთით თქვენ მინახართ, რად გადამიგრიხეთ ხელისმფერნები, მაგრამ საით მიმექანებით, ან რომელ ჩორნი ვარონაზია მსჯელობა. მაბადიეთ, მაშასე, ჩვენი საინფორმაციო გამოშვება დასასრულს მიუახლოვდა. კარგად ბრძანდებოდეთ.